ხლისმიწოდების მრავალწლიანი პრობლემა გადაიჭრა თერჯორის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაგარევში. 30 ოჯახი წყლით იქნება უზრუნველყოფილი. ახალ წყალსადენზე ჩატარებული სამუშაოები იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის პირველმა მოადგილემ პაატა ნადირაძემ, თერჯორის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა თემურ ქოჩიაშვილმა და საკრებულოს თავმჯდომარემ ავთანდილ ჩუბინიძემ მოინახულეს. მხარისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ხუციშვილების ოჯახში სიმბოლურად ონკანიც მოუშვეს. თერჯორის მუნიციპალიტეტში კიდევ ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს. ქალაქის ცენტრში საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა სახელობის მემორიალისა და სკვერის მოწყობის სამუშაოები აქტიურ ფაზაშია შესული. პროექტი ადგილობრივ მეწარმეთა ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. დღესვე იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა ქალაქ თერჯორაში ლესილიძის ქუჩაზე დამეწყრილი მონაკვეთის ნაპირ სამაგრის სამუშაოებიც მოინახულეს. პროექტის ფარგლებში გაბიონი მოეწყობა და ბეტონის სამაგრი კედელი გაკეთდება. მიმდინარე სამუშაოებისათვის საჭირო 130,000 ლარი მუნიციპალიტეტის სტიქიის სალიკვიდაციო თანხებიდან გამოიყო. დღეს ვიმყოფებოდით თერჯოლის რაიონში, სადაც მოვინახულეთ რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტის მიმდინარეობა. ვიყავით სოფელ ნაგარევში, სადაც 20-30 წელია მოსახლეობას წყალი არ მიეწოდებოდა და დღეს ეს ყველაფერი დასრულდა და მოსახლეობა მიიღებს 24 საათიან წყლით მომარაგებას. ასევე მოვინახულეთ სტიქიის შედარებით დაზარალებული ერთ-ერთი სოფელი, სადაც მიმდინარე გზა, სადაც ეხლა მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები და რამდენიმე დღეში ეს სამუშაოებიც დასრულდება. მოვინახულეთ თერჯოლის შემოსასვლელში არსებული სკოლა, რომელიც ადგილობრივმა მეწარმეებმა გადაწყვიტეს, რომ მოეწყოთ და მართლაც მისასალმებელია ეს ყველაფერი. გოდოგანში, ნაგარევის უბანში დაახლოებით 30 ოჯახს ბიუჯეტის საკუთარი ხარჯებით წყალი შეუყვანეთ, თანამონაწილეობით. ეს დაახლოებით 30 წლიანი ისტორიის შემდეგ პირველად მოსახლეობა მიხილა ცენტრალური წყლის სისტემის მომარაგება. მოსახლეობა კმაყოფილია, რა თქმა უნდა, ასეთი მხარდაჭერისათვის, გვერდზეზგომისათვის. მეორე ობიექტი ჩვენ ვნახეთ თეჯოლის ცენტრში მეწარმეთა სრული ხარდაჭერით, ფინანსური მხარდაჭერით, მატერიალური მხარდაჭერით შენდება თეჯოლელთა ერთიანობისათვის დაღუპულთა მემორიალი, სკვერი, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ 26 მაისს გავხსნით. აქ თავს მოიყრის სამამულო ომი, აფხაზეთი, ოსეთი და ასე შემდეგ, ყველა ქართველი, რომელსაც სიცოცხლე გაცირა თეჯოლის და საქართველოს მთლიანობისათვის. მესამე ობიექტი, სადაც ჩვენ დღეს გავართ, ეს გახლავთ ლესელიძის ქუჩა გახლავთ, სადაც მეწრული შაშანდელი მეწრული მოვლენების შედეგად მეწყერი გაჩნდა, საფრთხე შეექმნა როგორც გზას, ისე მოსახლეობას და მთავრობის სტიქიის ფონდიდან 300,000 ლარი იქნა გამოყოფილი, რომელიც შაშან დავიწყეთ და მიმდინარე წელს დამთავრდება. დაახლოებით ერთ თვეში ეს გზა ისევ ჩადგება მწყობში და მომსახურება ქალაქს. ძალიან გახარებულია უბანი, რომ წყალი გვაქვს. არ ქონი ერთი 27 წელიწადია ეს წყალი. იყო ადრე, მაგრამ გავიუქმეს. მე მგონი ძალიან ყველა ყვაყოფილია, რომ გაკეთდა. ვითხოვეთ რაიონში და შესრულდა სულ 6 თვეში.